მოგესალმებით. ძვირფასო მეგობრებო, საქართველოს აზერბაიჯანობის ეროვნული კონგრესის თავმჯდომარე, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ყოფილი პოლიტსაბჭოს წევრი და რა თქმა უნდა ამ პარტიის ერთ-ერთი დამფუძნებელი. დღეს მე მინდა თქვენ წინაშე გამოვიდე იმ საკითხებზე, რომელ საკითხებს საზოგადოებას ძალიან აწუხებს და თითქმის მე ვიტყოდი, რომ ეს დაკვეთაც არის საქართველოს მოსახლეობის, რასაც ჩვენ დავდივართ, ხვდებით საზოგადოებას ქუჩაში, ან რაიონებში, ან სოფლებში და რაც მოთხოვნილება აქვს ამ ადამიანებს და რას ვთხოვენ, რომ ჩვენ მივმართოთ ხელისუფლებას, პარტიას, პარტია, რომელმაც გაიმარჯვა 2012 წლის 1 ოქტომბერს და უკან დატოვა ის ტერორისტული ორგანიზაცია, ის ნაციონალური შოვინისტური ორგანიზაცია, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა ერქვა, ნაციონალური მოძრაობა ერქვა და ის დაპირებები, რა დაპირებებმაც ქართულმა ოცნებამ, მისმა ლიდერმა ბატონო ბიძინა ივანიშვილმა, მე მინდა დიდი მადლობა კიდე ერთხელ გადავხადო ბატონ ბიძინა იმასთან, რომ თუ არა ბატონო ბიძინა ივანიშვილი, ნაციონალური მოძრაობა ვოიაჟი კიდეც გაგრძელდებოდა საქართველოში, უფრო დიდი უბედურებებს ვნახავდით, უფრო სისასტიკეს ვნახავდით, უფრო გაკოტრებული და გაუბედურებულ საქართველოს ვნახავდით და თითოეული, რა თქმა უნდა, აქ თითოეული ოჯახი. ამიტომ ამ კაცის დიდი მადლით, ამ კაცის დიდი ბრძოლის უნარიონობით 1 ოქტომბერი შედგა და მისი დაპირება, რომელიც წლების 2 წელია უკვე მიმდინარეობს და მისი დაპირებები თითქმის მე ვიტყოდი, რომ შესრულებულია და სრულდება. ამის მკაფიო მაგალითი ვართ ჩვენ, რა ხდება ქვეყანაში, განთავისუფლდა ბიზნესი, ჯანდაცვა მიმდინარეობს, ჯანდაცვის რეფორმები ძალიან შედეგიანად, მოსახლეობა თითქმის კმაყოფილია, რა თქმა უნდა, არიან კმაყოფილი ადამიანები, რომლებიც თვითონ ატერორებდნენ თავის დროს ჯანდაცვას და ჯანდაცვის სისტემას. რა თქმა უნდა, არის ძალიან ბევრი საქმეები, მაგრამ მე ვიტყოდი, რომ ამას ყველაფერს, ამას პიარი უნდა, ამას ხალხამდე მიტანა უნდა და ხალხმა უნდა შეიგნოს, რომ ხელისუფლება ხალხთან არის. სამწუხაროდ არის ფაქტები, რომელიც მე მქონდა 2 დღის წინათ შეხვედრა პარტიის ერთ-ერთი ლიდერთან, ბატონი გია ვოლსკთან, სადაც მე და ჩემი მეგობრების, ჩვენი დამფუძნებლების, ჩვენი პარტიის წევრების აზრი, რომელიც ჰქონდა შეხვედრა ჩვენ რამოდინმე რაიონში, ქალაქ თბილისში ჩამოდიან და მე მათი აზრი გადავეცი და უთხარი, რომ ჩვენ ვაპირებთ დავაფუძნოთ ორგანიზაცია, რომელსაც ერქმევა 2012 წლის 1 ოქტომბრის მონაპოვარების დაცვის ცენტრად, რომელიც ეს ორგანიზაცია გაანალიზებს 2 წლის განმავლობაში პარტიის მუშაობა ადგილებზე, როგორც პარტიის წევრები, ჩვენ მაგის უფლება გვაქვს წესდების თანახმად და რა თქმა უნდა მოსახლეობაში გასულა და აუხსნათ მოსახლეობას, იმ მოსახლეობას, რომელიც ქართული ენა არ იცის, სამწუხაროდ საქართველოს მოქალაქეები არიან და ქართული ენა არ იცის, ესა დიდი უბედურობის მანიშნებელია ის, რომ ხელისუფლება არ, ესე იგი, არ საქმიანობდა თავის ხალხთან, არ ასწავლიდა თავის ხალხს ქართული ენას, როგორც სახელმწიფო ენას, ქართული ენის პოპულარიზაციას არ აკეთებდა, პირიქით აკეთებდა იმას, რაც ქართული არ იცის მოსახლეობა, მით უკეთესი. ასეთი დეზისი ჰქონდათ წინა ხელისუფლებებს. ამიტომაც ჩვენ ის, რაც განათლებაში კეთდება დღეს, რაც ჯანდაცვაში კეთდება, რაც სოფლის მეურნეობაში, რაც ბიზნესში, რაც ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით ხდება ქვეყანაში, ყველაფერი უნდა მივიტანოთ ადამიანებთან, რომელმაც ქართული ენა არ იცის. ეს იქნება აზერბაიჯანელები, სომხები და სხვადასხვა ეროვნების წარმომადგენლები. სამწუხაროდ დღეს აზერბაიჯანის მოსახლეობის 90% ქართული ენა არ იცის და უფრო ბევრს იგებენ, თუ საქართველოს რამე ინფორმაცია არის, იგებენ აზერბაიჯანის
ტელევიზიებით, ანუ თურქული ტელევიზიებით. იმიტომ რომ ქართული ენა ამ რეგიონში მიუხედავად იმდენი რეკლამების, იმდენი გრანტების და იმდენი პოპულიზმის ქართული ენა ძალიან ცუდ მდგომარეობაში. ამიტომაც ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ იმის იმედიც არ აქვს, სიმართლე გითხრათ, რომ ადგილობრივი ხელისუფლებაში ამ რაიონებში არიან ადამიანები, რომლებიც საკრებულო წევრები არიან, პარლამენტის დეპუტატები არიან, სამწუხაროდ ისინი ქართული არიციან, ქართული არიციან ის, რომ რაც კეთდება, თავიანთი თვალით ნანახი რომ მივიდნენ ხალხთან და ხალხს უთხრან, აი ეს კეთდება, ისე მაგის შნოც რო არ აქვს. ამიტომაც ჩვენ გავაკეთეთ ზოგიერთი ანალიზი და ჩვენ აუცილებლად ამას, როგორც ქართული ოცნების პოლიტიკურ საბჭოს, ასევე ჩვენ საზოგადოებაში გააცნობთ რა მდგომარეობა არის ამ რეგიონებში. ჩვენ აუცილებლად გადავწყვიტეთ, რომ ჯერჯერობით ავიღოთ ასეთი, ესე იგი, მყარი ქვემო ქართლი, კახეთის და მცხეთა-მთიანეთი და ესე იგი ქართლის რაიონები, სადაც ცხოვრობენ კომპაქტურად აზერბაიჯანელები და სხვა ეროვნების წარმომადგენლები. ჩვენთან აქ გაერთიანებული ვართ ძალიან სერიოზული, ძალიან ესე იგი პროფესიონალური ადამიანები, რომელი ადამიანებიც ნამდვილად ღირსი იყვნენ დღევანდელი ხელისუფლების მხრიდან მათი სტიმულება. დღეს ისინი უნდა ყოფილიყვნენ საკრებულოებში, ისინი უნდა იყვნენ რაიონის გამგეობებში. სამწუხაროდ ამ ადგილზე ვერ გამოინახა ადამიანებისთვის ადგილი ვერ გამოინახა რაიონის გამგეობაში და ამ ადამიანებმა შევიკრიბეთ და გადავწყვიტეთ ამ მიმართულებით გვემუშავნა, რათა ის მონაპოვარი, რაც 1 ოქტომბერმა შეგვიძინა, ის უფრო პიარი გაუკეთოთ, ვიდრე მის საწინააღმდეგო დღეს რაც მიდის. რა ხდება ხოლმე, მე თქვენ გეტყვით ნაციონალ მოძრაობას და ზოგიერთ მის შვილობებ ორგანიზაციას დიდი იმედები ჰქონდათ, რომ 15 ნოემბერს ისინი გააკეთებდნენ ფართო მასშტაბიანი, ესე იგი, მიტინგს, სადაც იმ დონემდე მიიყვანდნენ, რომ ვითომ ქვეყანაში უნდა შეცვლილიყო ხელისუფლება. სამწუხაროდ მათი ეს მიუხედავად ძალიან სერიოზული ფულების დახარჯვით, ძალიან სერიოზული პიარ კამპანიებით, ტელევიზიები თქვენ ხედავდით, რომ ყველა მაგით ემსახურებოდა, ყველაზე მაგრად რუსთავი 2, რომელიც ავრცელებდა ინფორმაციას, რომ იქ მოვა 900,000-მდე ადამიანი მოვა და ბოლოს გამოირკვა, რომ იქ სულ დაახლოებით 10,000-მდე ადამიანი არისო, 10,000-დან დაახლოებით 3,000-4,000 ისე მისული ადამიანები იყვნენ, აინტერესებდა რას იბოდებდნენ, ბოდვას რა ბოდვით წარუდგენდნენ ხალხის წინაშე, თავიანთი ამომრჩევლების წინაშე ნაციონალურ მოძრაობა. ეს მოხდა, ესე იგი, რომ ნახეს ხალხის ესე იგი უმრავლესობა არისო, გადაწყვიტეს, რომ გაეკეთათ, ესე იგი შეეცვალათ გეზი, ვითომ რუსეთთან ურთიერთობაში, თურმე საქართველომ ორიენტაციას კარგავს ევროპასთან, ნატოსთან, რუსეთისკენ უერთდება. ეს არის მათთვის ბოდვა, კიდევ ერთი ბოდვა, რასაც ბოლოს თვითონაც ნახეს, რომ ის გუნდი, რომელსაც ერქვა ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, დღეს დაშლის პირას არის. თვითონ მათ სათავეებშიც უკვე ძალიან სერიოზული ბზარია. რა შეეხება მათ ქვემო ქართლში, ძალიან ბევრი ცადეს, ძალიან ბევრი ენერგია ჩადეს, რომ თითქმის მარნეულიდან, ბოლნისიდან და გარდამრიდან, მანისიდან დაახლოებით 5,000 ადამიანს ელოდებოდნენ. სამწუხაროდ მოხდა ის, რომ ჩვენი აქტიური მუშაობით მოხდა, რომ ხალხს დავარწმუნეთ, რომ იქ მისულა იყო ნამდვილად დანაშაული. ეს დანაშაული ჯგუფის, ესე იგი, დაცვას მომენტში იქნებოდა და ჩვენ აუხსენეთ აზერბაიჯანულ მოსახლეობას 10 წლის განმავლობაში, რა მოგიტანათ ნაციონალურ მოძრაობა.
Atkomanda ასეთი მუშაობა აძლევს ეფექტს, როცა აზერბაიჯანული აზერბაიჯანული ენაზე არ მცოდნე ქართული ენის მოსახლეობას, რომ აგებინებს ის რეალურობას, რაც ხდება ქვეყანაში. ეს ძალიან სერიოზული და მისაღწევი, ესე იგი ნაბიჯია, მე მგონი, ეს აუცილებლად უნდა გააკეთოს ზუსტად აი ჩვენი ჯგუფი, რომელიც ვქმნით ჩვენ. ჩვენ არავითარი ხელისუფლებასთან არავითარი ნაბარო ჩვენ გვინდა ჩვენი პარტიის პოპულარიზაცია, ჩვენი პარტიის რიგების გამრავლება, ჩვენ რო უნდა მივხვდეთ, რომ მივხვდეთ უფრო ზუსტად, რომ ჩვენი ქვეყანა მიდის კარგი გზით, ჩვენი ქვეყანა მიდის ხალხის საკეთილდღეოდ, რა თქმა უნდა ქვეყნის ერთიანობისათვის და ქვეყნის მომავლისათვის. ამისთვის ძალიან სერიოზული ნაბიჯები არის დასადგმული. მე კიდე მინდა, რომ გამოვთქვა ის წინადადება, რომელიც ამაცინებში პირველი არხით გამოსვლისას ბატონი ბიძინამ აღნიშნა, რომ სამოქალაქო საზოგადოებამ უნდა კონტროლი უნდა გაუწიოს ადგილობრივი და ხელისუფლების ჩინოვნიკების მუშაობას. უბრალოდ ჩვენ ასე გვინდა, ამ მიმართულებით გვინდა, რომ კონტროლი და მიუთითოთ, რომ დღეს მარნეულის რაიონში, გარდაბნის რაიონში და ბევრ სხვა სოფლებში დღეს შეშით არ არის, ესე იგი, მომარაგებული. რაღაცა ხდება, აი კორუფციული რაღაცა შეთანხმებები ხდება. ამიტომაც ის გამგებელი, რომელიც ხალხმა აირჩია, ის საკრებულოები, რომლებიც თვლიან თავიანთ თავს საკრებულოს დეპუტატები, თავიანთი სოფლებში კონტროლი უნდა გაუწიონ, კონტროლი უნდა გაუწიონ, ხალხი კი არ უნდა დააშინონ, ან ხალხს რო ულტიმატებით რო ელაპარაკებან. ისინი, რა თქმა უნდა, მე 100%-იანად ამას ღიად ვიძახი, რომ ისინი ბევრი არჩეული არ არის სოფლის მოსახლეობისგან. ისინი უბრალოდ დანიშნულები არიან. ამიტომ გაითვალისწინონ, რომ ისინი არიან სოფლის არჩეული დეპუტატები თუ დანიშნული დეპუტატები. ხალხს შეუძლია ეს დეპუტატის მანდატის უკან წარმების უფლება. ეს კანონშია.